ანუ სანამ ამ ქვეყანაში იქნება ნიკა გვარამია, გახარია, ჭიჭე ვაშაძე და აი ესეთი რაღაცა ქართული ოცნების წინ მდგომი ბუფერული პოლიტიკური ძალები, რომლებიც პირდაპირ ესე ვთქვათ ჯანსაღ პოლემიკაში არ გიშვებს ქართულ ოცნებასთან და ამ პოლიტიკურ ძალებს ექნება თავის ჯიბის ტელევიზიები და თავისთავად ცხადია მართველ ძალას ეყოლება თავის ჯიბის ტელევიზიები, ანუ ეს პროპაგანდისტები და ერთმანეთში ითამაშებენ პინგ-პონგს, მანამდე ამ ახალგაზრდობას არ აქვს მნიშვნელობა ვისაც რეალური ლიბერალიზმი სჯერა, ვის ლიბერტარიანელია, ვის კონსერვატორია, არანაირი შანსი არ აქვს. არ შეიძლება ისეთ პოლიტიკურ ძალას ნებისმიერს მიცე ხმა, რომელსაც არანაირი იდეა არ აქვს. თუ შენ არ ემსახურები იდეას და თუ შენი პოლიტიკური ნაბიჯები არ ემსახურება რაღაცა იდეას, შენ ხარ პოლიტიკური მეძავი და აფერისტი. და შენი ყველა ნაბიჯი არის მხოლოდ და მხოლოდ გამიზნული იმისთვის, რომ რაც შეიძლება დიდხანს ყავდე საკუთარი ხალხი წნეხში, აბოლო ატყუო და გამოიყენო.